საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია 6 დეკემბერს წმინდა მღვდელმოწამე გრიგოლ ფერაძის ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდა გრიგოლი 1899 წელს სოფელ ბაკურციხეში მღვდლის რომანოს ფერაძის ოჯახში დაიბადა. დედა მარიამ სამადაშვილიც სასულიერო პირის ქალიშვილი იყო. დაწყებითი განათლება წმინდა გრიგოლმა ბაკურციხეში მიიღო. 1913 წელს მან თბილისის სასულიერო სასწავლებელი, შემდეგ კი სასულიერო სემინარია დაამთავრა. 1919 წელს კი თბილისის ახლადგახსნილ უნივერსიტეტში სიბრძნისმეტყველების ფაკულტეტზე განაგრძო სწავლა. პარალელურად კი სოფელ ხანდაკში მასწავლებლად მუშაობდა. წმინდა გრიგოლ ფერაძე თავის ორ ძმასთან ერთად აქტიურად იბრძოდა მე-11 არმიის წინააღმდეგ. ანექსიის შემდეგ ჯარიდან დაბრუნებულს პატიმრობა ემუქრებოდა, ამიტომაც უნივერსიტეტში დაახლოებულმა წმინდა გრიგოლის პედაგოგმა და მეგობარმა კორნელი კეკელიძემ მოარი და გარემოს და სოფელ მანავში მასწავლებლად გააგზავნა. იქ გატარებული დროის შესახებ წმინდა გრიგოლი თავის დღიურებში ბევრს წერს. 1921 წელს ნიჭიერი ახალგაზრდა საკათალიკოსო საბჭომ უწმინდესმა და უნეტარესმა წმინდა მღვდელმთავარმა ამბროსი აღმსარებელმა კორნელი კეკელიძემ და ივანე ჯავახიშვილმა სრულფასოვანი თეოლოგიური განათლების მისაღებად გერმანიაში გააგზავნეს. ბერლინის უნივერსიტეტის თეოლოგიურ მეცნიერებათა კანდიდატის ხარისხის მიღების შემდეგ წმინდა გრიგოლი სწავლას ბონის უნივერსიტეტში რელიგიის ისტორიისა და აღმოსავლური ენების ფაკულტეტზე აგრძელებს. ამავე დროს იწყებს დამოუკიდებელ სამეცნიერო მუშაობას და გერმანულად თარგმნის წმინდა გიორგი მთაწმინდელის ცხოვრებას. წმინდა გრიგოლმა მრავალი ენა იცოდა და ძველ ხელნაწერებს ორიგინალში კითხულობდა. 1926 წელს მას ბონის უნივერსიტეტის ფილოსოფიის დოქტორის ხარისხი მიენიჭა. იგი იკვლევდა და აქვეყნებდა შრომებს ქართული ეკლესიის ისტორიასა და წმინდანთა ცხოვრებაზე. 1927 წელს წმინდა გრიგოლი ლონდონში მიემგზავრება და ბრიტანეთის მუზეუმსა და ოქსფორდის ბიბლიოთეკაში ქართულ ხელნაწერებს ეცნობა. ამ პერიოდში ის ფრანგულად თარგმნის წმინდა პეტრე მოციქულის ლიტურგიის ქართულ ვერსიას. 1929 წლიდან წმინდა გრიგოლი საცხოვრებლად საფრანგეთში გადადის. სამეცნიერო საქმიანობის გარდა წმინდა მღვდელმოწამე აქტიურადაა ჩაბმული სარწმუნოებრივ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. იგი ლოზანში გამართულ საერთაშორისო კონფერენციას ესწრება და სიტყვითაც გამოდის. წმინდა გრიგოლი სიცოცხლის ბოლომდე ამ ორგანიზაციის წევრად დარჩა. სწორედ მისი წყალობით დაფუძნდა პარიზში წმინდა ნინოს სახელობის ქართული ეკლესია, რომელიც იმ დროისათვის საქართველოს ფარგლებს გარეთ არსებული პირველი მართლმადიდებლური ტაძარი იყო. სწორედ ამ ეკლესიაში გახდა წმინდა გრიგოლი ქართული სამწყსოს სულიერი მამა. 1929 წელს მისი სურვილითა და პარიზის მრავალრიცხოვანი ქართული ემიგრაციის თხოვნით წმინდა გრიგოლი ბერად აღიკვეცა. მის მიერ დაარსებულ ტაძერში წმინდა მღვდელმოწამემ მნიშვნელოვანი სამეცნიერო ჟურნალი „ჯვარი ვაზისა“ გამოსცა. 1933 წელს პოლონეთის მართლმადიდებელმა ეკლესიამ წმინდა გრიგოლ ფერაძე მართლმადიდებელი თეოლოგიის ფაკულტეტზე პატრულოგიის პროფესორად ვარშავაში მიიწვია, სადაც მან პირველი ლექცია პოლონურ ენაზე წაიკითხა. 1934 წელს წმინდა გრიგოლს არქიმანდრიტის წოდება მიენიჭა. 1935 წელს მან მონაწილეობა მიიღო სამეცნიერო ექსპედიციებში რუმინეთში, ბულგარეთსა და საბერძნეთში ათონის მთაზე. 1936 წელს იმოგზაურა იერუსალიმსა და სირიაში, სადაც არაერთი იშვიათი ხელნაწერი ძეგლი აღმოაჩინა და შეისწავლა. პედაგოგიური და სამეცნიერო საქმიანობის გარდა იგი განაგებდა პოლონეთში მცხოვრებ მრავალრიცხოვან ქართველ ოფიცერთა კორპუსის სასულიერო ცხოვრებას. იყო ადგილობრივი სტუდენტების საყვარელი პროფესორი. პოლონეთში ფაშისტების შესვლის შემდეგ 1942 წლის მაისში დასმენის შედეგად წმინდა მღვდელმოწამე გრიგოლი გესტაპომ დააპატიმრა, რის შემდეგაც ის ოსვენციმის საკონცენტრაციო ბანაკში გადაიყვანეს. 1942 წლის 6 დეკემბერს წმინდა გრიგოლი მოწამეობრივად აღესრულა. ის სხვა პატიმრის გადასარჩენად გაზის კამერაში ნებაყოფლობით შევიდა და საკუთარი ხალხისგან მოწყვეტილმა თავი გასწირა ისე, რომ ბოლომდე აუხდენელ ლოცნებად დარჩა სამშობლოში დაბრუნება. 1995 წლის სექტემბერში საქართველოს სამოციქულო ეკლესიის წმინდა სინოდმა არქიმანდრიტი გრიგოლ ფერაძე წმინდანთა დასში მღვდელმოწამედ შერაცხა.
გრიგოლ ფერაძე იმ წმინდანთა რიცხვს მიეკუთვნება, რომლებმაც ქართული მიწისგან შორს უცხოეთში გაუთქვეს სახელი საკუთარ ქვეყანას და თავისი მოღვაწეობით შეძლეს სამშობლოსთან სულიერი კავშირის შენარჩუნება. თეოლოგი, ისტორიკოსი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი გრიგოლ ფერაძე პირველ რიგში იყო მოძღვარი, რომელმაც ცხოვრების მიზნად ღვთისა და ერის სამსახური დაისახა და როგორც ჭეშმარიტმა მართლმადიდებელმა მოყვასისთვის გაწირა თავი.